მოგესალმებით, ჩემო მეგობრებოთ, აროსარხის სტუმრებოთ, აროსარხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით აროსარხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება ლენორმანის ორაკული ასეთ თემაზე. თქვენი გარემოცვა. ვინ არიან ის ადამიანები, ვინც თქვენს ირგვლივ ტრიალებენ? ვის უნდა ენდოთ, ვის არ უნდა ენდოთ? რა უნდათ თქვენგან ამ ადამიანებს? კეთილის მსურველები არიან თუ არა? ვნახოთ, ბაწყალქვეშა დინებები. ნათელი მხარეები თქვენი ცხოვრების, როგორც ჩანს. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, ვისაც აინტერესებს ეს საკითხი. თქვენი ცხოვრება როგორ ჩანს? ხო, პიროვნება, რომელმაც ნერვები ძალიან მოგიშალათ. პიროვნება, რომელმაც კაი ხანი გატყუათ, სიცრუეში გამყოფებდათ. როგორც ბავშვი თქვენც ისე ტყუვდებოდით. ნახეთ, აი, ყვავების პაჟი, ბალეტი. ეს ტაროში არის ხმლების პაჟი. შეიძლება ხმლების რაინდიც. გასვლა ჩანს ამ პიროვნების, მოკლედ ნერვები მოგიშალათ. ათიანის ხმლები. ათიანის ხმლები, ეს არის, როგორ გითხრას, სულის ტკივილამდე მისული ურთიერთობა. ექვსიანის ხმლები. ექვსიანის ხმლები, ეს არის ვიღაცა გეხმარებათ, რომ თქვენ გახვიდეთ ამ ურთიერთობიდან. შეიძლება სამყარომ გაიყვანა ეს ადამიანი თქვენი ცხოვრებიდან, ესეც შეიძლება. ან საზღვარგარეთ წავიდა, ან სხვა ქვეყანაში წავიდა, ან სხვა ქალაქში გადავიდა. მოკლედ, თქვენ შორის არის რაღაცა დისტანცია. თქვენ დგახართ ზურგშექცევით ამ ადამიანის მიმართ. ვნახოთ, აბა, ეს ადამიანი მობრუნებული თუ ჩანს თქვენკენ. ესე იგი, ვსაუბრობთ რაზე? კეთილ მოსურნე და ნეგატიურ ადამიანებზე, რომლებიც თქვენს ირგვლივ ტრიალებენ. ამ პიროვნებაზე მაინტერესებს. ეს არის ხუთიანის თასები. ცოტა არ იყოს განერვეულებული ხართ, მოტყუებული ხართ და გული გწყდებათ ამ ყველაფერზე, ამ გრძნობაზე, ამ ურთიერთობაზე. მართალია, ამ ადამიანმა გული გატკინათ, მაგრამ თქვენ მაინც რაღაცნაირად გრძნობები დაგრჩათ მის მიმართ და როგორი შეგრძნება გაქვთ, იცით, რომ აი შურისძიება და გინდათ, ერთს ისურვებდით მხოლოდ ეხლა, რომ მობრუნდეს. მობრუნდეს და დანარჩენი უკვე თქვენ იცით, რას ეტყვით მას და როგორ მოექცევით. აი ეს გინდათ. აქ ჩანს თქვენი სურვილის ასრულება, აი ამ კონკრეტულ საკითხზე. ეს ადამიანი თუ მობრუნდება, ვნახოთ. ამ ადამიანის მობრუნება. ამ ადამიანის მობრუნება, ვნახოთ ერთი. ამ ადამიანის მობრუნება რა გინდათ? ამ ადამიანმა ძალიან დიდი ენერგია წაიღო თქვენგან. შვიდიანის კვერთხები. რო იტყვენ, აი თავისი ინტერესი შეისრულა თქვენთან მიმართებაში. ქონდათ დანაკარგი ამ პიროვნებასთან დაკავშირებით, ფინანსური დანაკარგი, ამაგი, დრო. აი დანაკარგი. ეს ადამიანი არის შემოპარული თქვენ ცხოვრებაში. ვნახოთ ახლა ეს გზაზეა. გზაზეა ეს ადამიანი და დაბრუნებული თუ ჩანს? არა. დაბრუნებული არ ჩანს. მე არ ვიცი თქვენ რამდენად გაგეხარდებათ ეს, მაგრამ ეს ურთიერთობა არის უკვე დასრულებული. წერტილ დასმული ჩანს ეს ურთიერთობა. მოდით ახლა შევხედოთ ჩვენ კეთილ მოსურნე ადამიანებს, ვინც არიან თქვენს ირგვლივ. რა აქვთ მათ გულში, როგორ გეხმარებიან? აი აქეთკენ იყოს კეთილ მოსურნეები, აქეთკენ არაკეთილ მოსურნეები, ნახოთ. კეთილ მოსურნე ადამიანები. და არაკეთილ მოსურნე ადამიანები. აი ეს. კეთილ მოსურნე,
ნახოთ, კეთილმოსურნე ადამიანები. კი ბატონო, კეთილმოსურნე ადამიანები. არ გამიკვირდება, უფრო სწორად მე რას დავინახო, მაგრამ თქვენ ხო ნახავთ. აი ამ ურთიერთობის დასრულების მერე, ამოიგდებთ თუ არა ამ პიროვნებას თქვენ გულიდან და თქვენი გონებიდან გამოჩნდება ახალი ვიღაც. აი დაიმახსოვრეთ, ამოიღებთ თუ არა ამ პიროვნებას გულიდან და ფიქრებიდან, მალევე გამოჩნდება სხვა ვიღაცა. და ეს იქნება ძალიან კარგი ურთიერთობა. ფინანსურათაც გამართებით წელში და აგრეთვე ეს არის ნამდვილი ღვთისმადლი. ღვთისშეწევნა. აბა ნახოთ. არა, ის ველი ურთიერთობა აღარ გასოცხდება. და ახალი კი ბატონო, მოდის ახალი ურთიერთობა. ძალიან საინტერესო, ახალი ნაცნობობა, ახალი ურთიერთობა, რომელიც დიდი ალბათობით, აი 100%-დან 95% დაოჯახებით რომ დაგვირგვინდება. 10-იანის მონეტები ამოვიდა, ორი ადამიანის შეხვედრა. 6-იანის მონეტები, ნამდვილი ღვთის საჩუქარი და ღვთის მადლი. დახურული წიგნი, რომელიც აი ჯერ არ არის გამშღავნებული, ჯერ თქვენ არ იცით ეს ბედნიერება, რაც მოდის. გზაშია. თქვენ ჯერ კიდევ გეფიქრებათ ამაზე, ჯერ კიდევ არა გაქვთ, აი ასე ვთქვათ, გასტუმრებული ეს ადამიანი გონებიდან. როცა დაასრულებთ ამ პიროვნებაზე ფიქრს, გამოჩნდება ეს ადამიანი სულ რაღაცა 3-დან 7 დღემდე ერთ კვირაში. შემდეგ ეხლა ვნახოთ ჩვენ ეს ახალ ეს კეთილგანწყობილი ადამიანები. ეხლა აქეთკენ ნეგატიური ადამიანები ვნახოთ. ნეგატიური ადამიანები. ვინ არის ეს? შემოპარული. აი ამ პიროვნებისგან თქვენ მიიღეთ SMS-ი, არასასურველი SMS-ი, რომელმაც ნერვები ძალიან მოგიშალათ, ძალიან გაგანერვიულათ. პიროვნება, რომელიც ფაქტიურად გასულია, მაგრამ მოასრო თქვენი ნერვების მოსვლა და ეხლა კი გადის. ეს არის ცხრიანის კვერთხები. ადამიანი, რომელსაც უკან უნდა დაბრუნება. ვითომ ვინ არის ეს? ის ხომ არ არის? წინა პარტნიორი ხომ არ არის, ნედა? მოკლედ, ამ ადამიანს უნდა თქვენთან დაბრუნება, მაგრამ ვერ პედავს. ისევ უნდა, რომ შემოიძურწოს. მელაკუდას სახით არის წარმოდგენილი. აბა, ეს საით არის მიქცეული? აი, აქ ჩანს ცელი. ცელის პირი არის აქეთკენ. აბა ვნახოთ ერთი რას ცელავს ეს კარტი. არა. პირიქით. აი ეს ურთიერთობა გაცელილი. ეს ურთიერთობა არის განადგურებული ცელით. ლენორმანში ნუ ესეთია. ესეთი გამოსახულებებია მეტაფორული. ესე იგი, ცელი არის მიმართული აი ამ ინფორმაციისკენ, რომელიც მოდის აი ამ მატყუარ ადამიანისკენ, რომელიც შემოსვლას ლამობდა თქვენთან და ვერ გაბედა. ძალიან კარგად უწყის, რაც გაგიკეთათ და გული რო გადკინათ, უბრალოდ აი ეს სინდისი შერჩა, რომ თვალებში შეხედვის ერიდება და სხვენია. აქ ჩანს მონეტების რაინდი. მონეტების რაინდი, კი ბატონ, აი ეს არის. მონეტების რაინდი არ არის ეს, მონეტების პაჟია. მონეტების პაჟი შეუმდგარი მამაკაცი, რომელმაც თქვენ გული გადგინათ. ეხლა ვნახოთ ჩვენ ამ პიროვნების სამუდამოდ გასვლა რამდენად ჩანს. და რა თქმა უნდა, კიდევ და კიდევ გეუბნებით, თქვენი მეხსიერებიდან უნდა ამოიღოთ ეს ადამიანი, თუ არ გინდათ, რომ კიდევ ტრიალებდეს თქვენს ორბიტაზე. და ამითი ხელი არ შეგიშალოთ თქვენ მომავალში, რომელიც ძალიან კარგი სინათლე ჩანს თქვენთვის მომავლიდან. შვიდიანის მონეტები. ორი ადამიანი არის მოლოდინის რეჟიმში, რომლებიც აკვირდებიან თქვენს ცხოვრებას. ეს ორი ადამიანი, არ ვიცი, მეზობელია, ორი განამეზობელი, ნათესავია, ოჯახის წევრია თუ ვინ არის, აკვირდებიან თქვენს ცხოვრებას. აკვირდებიან თქვენს პირად ურთიერთობებს, ვისთან გაიარეთ, რა ურთიერთობა ჰქონდათ, რა გრძნობა ჰქონდათ, დაოჯახდით თუ არა, ოჯახდებით თუ არა. მოკლედ, ცხვირს ყოფენ. თქვენ
ჩვენს პირად საკითხებში. აი ეს ორი ადამიანი, რომლებიც ბუსავით შემომსხვდრები არიან, როგორც აქ ხატია ისე. აივნიდან იყურებიან, კარების ჭურჭურტანიდან იყურებიან, ვინ შემოვიდა, ვინ გავიდა თქვენთან, თქვენგან და ასე შემდეგ. მოკლედ, ბევრი თვალი გყავთ, თვალი გაქვთ, ბევრი თვალი გიყურებთ. და ამისათვის თქვენ უნდა გააკეთოთ დაცვა. ან ლოცვები, ან მედიტაცია, ან ჯვარი გაიკეთეთ, ან რაღაც თილისმა, რომ თქვენ იყოთ დაცული ამ თვალისგან. სანამ არ გაიკეთებთ ამ თილისმას, ხო, მანამდე იქნებით აი ესეთ გაურკვევლობაში. შემოვა პიროვნება და დაშორდებით. შემოვა პიროვნება და დაშორდებით. გესმით? გაიკეთეთ ჯვარი, იმიტომ რომ ეხლა ამ ეტაპზე მოდის თქვენკენ კარგი შანსი. დაოჯახების ერთად ყოფნის შანსი მოდის თქვენკენ და აი ეს შანსი და ეს პერსპექტივა უნდა გამოიყენოთ. ვნახოთ ეხლა რამდენად პერსპექტიულია ეს შანსი და პერსპექტივა. რამდენად არის შანსი და პერსპექტივა. თქვენ აქ ჩანხართ როგორც მარტო და ძალიან გიჭირთ, იცით რა არის, წინა ურთიერთობის გადახარშვა. წინა ურთიერთობაში რომ მიიღეთ თქვენ ის დამცირება და გულის ტკივილი, ამის გადახარშვა, მონელება და გაშვება გიჭირთ თქვენ. კიდევ და კიდევ გეუბნებით, თუ გინდათ რომ ახალი ცხოვრება დაიწყოთ, თუ გინდათ ახალი კარგი პოზიტიური ახალი ცვლილებები მოხდეს თქვენ ცხოვრებაში, ეს ძველი დაივიწყეთ. მაგრამ მე ვიცი რატომაც ვერ ვიწყებთ. ამ ძველს უნდა და შემოსვლა, აი შემოსვლა უნდა და ეფიქრება თქვენზე. მას რო ეფიქრება თქვენზე, თქვენს გეფიქრებათ, რამდენადაც ჩვენ ყველანი ერთ ინფორმაციულ ველში ვართ ჩართული. აქ ჩანს 10-იანის თასები. თქვენ დაოჯახება გელოდებათ. აი ძალიან კარგი ადამიანი გამოჩნდება, რომელიც უკვე მე მგონი გიცნობთ. მე მგონი უკვე იცის თქვენ ვინც ხართ, უკვე გამოლაპარაკებული ხართ ერთმანეთთან, გაკვირდებათ და ელოდება ძალიან ისეთ საჭირო მომენტს, როცა თავისუფლად შეძლებს ნაბიჯის გადმოდგმას. ეს არის ეს ადამიანი, ნახეთ. აი 10-იანის თასები, 10-იანის მონეტები, 6-იანის მონეტები შეხვედრა ამ პიროვნებასთან. და კიდევ რომელი ტაროდან ამოვიღო ერთი სამი არკანი, რომ დავადასტუროთ ეს ინფორმაცია. უი, ნახეთ რა მიყურებს. აი ეს პიროვნება. გადმოვატრიალე დასტა და ეს მიყურებს. ესე იგი, პიროვნება გამოშთა თვითონ, ვინც შემოგთავაზებთ ასე ვთქვათ, ურთიერთობას. ეს პიროვნება არის სერიოზული ადამიანი, გზნობიარე, მოსიყვარულე, რომ შეუძლია დიდი სიყვარული, დიდი ადამიანია. აგრეთვე შეძლებული პიროვნება, უძრავი ქონება, სახლი, კარი, აგარაკი და ასე შემდეგ. მოკლედ, კარგი ამბები გელოდებათ თქვენ. ისე რომ დაელოდეთ. დაელოდეთ ამ პიროვნების გამოჩენას და მანამდე რა უნდა ქნათ? უნდა გაისტუმროთ ის ძველი ფიქრები საფუძვლიანად, ისე რომ განთავისუფლოთ თქვენი ქონება. მეტი პოზიტივი და მეტი ღიმილი. აი ესეთი პასუხი იყო თქვენთვის. რა გელოდებათ? მომავლიდან ის ბედნიერებები, რაც არის, რაც გიწერიათ თქვენ მომავლის ხაზზე. და აგრეთვე რა ადამიანები იტრიალებენ თქვენს ირგვლივ? რამდენად ნეგატიურები, რამდენად პოზიტიურები და ასე შემდეგ. ამ ყველაფერზე ჩვენ ვისაუბრეთ. დიდი მადლობა ჩემოკარგებო, ჩემომეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო, რომ იმყოფებოდით ჩემთან ერთად. გამოხატეთ თქვენი შთაბეჭდილება ვიდეოს ქვემოთ, დალაიქეთ. თითოეული თქვენი მოწონება, თითოეული თქვენი ლაიქი არის უმნიშვნელოვანესი ჩემთვის. ჩემთვის, როგორც სამოტივაციო, რომ ყოველ დღე რამდენჯერმე ესე ჩავწერო ვიდეო. აგრეთვე ტაროსთვის, რომელსაც ძალიან უყვარს, მადლობები და მადლიერების გამოხატვა ადამიანების მხრიდან. და ტაროს არხის
წარმატება განვითარებისთვის არის აუცილებელი ყოველი თქვენი თითოეული დალაიქება, მოწონება. რაც შეეხება მათ, ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად აროს გაშლა, შეგიძლიათ დამირეკოთ, დამიმესიჯოთ 599 577 343. ვიმეორებ 599 577 343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე. თქვენივე ჩართულობით ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში, სადაც გნებავთ. დამირეკეთ და აი ესე, როგორც მიყურებთ, ჩავუსხდეთ და გავისაუბროთ. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმშეწევნა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.